გამარჯობათ ტელემაყურებლებო, მე გახლავართ კოტე კუპატაძე და ვუძღვები მორი კაკვეთილს პროექტ ონლაინ ოლიმპიადა მათემატიკაში მეხუთე მეექვსე კლასელებისათვის. გეტყვით იმას, რომ უკვე დასრულდა 4 ონლაინ საკონკურსო ტური, ჩვენ გვყავს 100 ნახევარფინალისტი, მათ ვულოცავ ნახევარფინალში მოხვედრას, უსურებ წარმატებებს და სხვებს, ვინც გაიარეთ რეგისტრაცია და ვერ მოხვდით ნახევარფინალში, თქვენ უკვე გახდით ჩვენი დიდი ოლიმპიური ოჯახის წევრი, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ყოველთვის ვიზრუნებთ თქვენ განვითარებაზე სხვადასხვა ფორმით. თქვენ კვლავ გექნებათ საშუალება იმის, რომ მიიღოთ შემდეგ სეზონებში ოლიმპიადაში მონაწილეობა და თუ კი ვერ მოხვდით ამ სეზონზე ნახევარფინალში, შემდეგ სეზონზე მოახერხოთ ეს ყველაფერი. ახლა გადავიდეთ ჩვენ გაკვეთილზე. დღევანდელი გაკვეთილი შეეხება გარკვეულ კანონზომიერებებს და ჩამოვაყალიბოთ ამოცანა შემდეგნაირად. დაფაზე დაწერილია რიცხვები 1-დან თანმიმდევრულად მიყოლებით 1-დან 4000-ის ჩათვლით. დავსვათ პირველი შეკითხვა. სულ რამდენი ციფრი წერია დაფაზე? ესე იგი, როგორც აღვნიშნეთ, ბოლო რიცხვი გვაქვს 4000. 4000 არის 4-ნიშნარი რიცხვი. ესე იგი, 4-ნიშნარი რიცხვებამდე სანამ მივიდოდით, მანამ ჩვენ დაფაზე გვექნება 1-ნიშნარი რიცხვები, 2-ნიშნარი რიცხვები და 3-ნიშნარი რიცხვები სრულად. 1-ნიშნარი რიცხვების რაოდენობა. 1-ნიშნარი რიცხვების რაოდენობა არის 9 ცალი. თითოეულის ჩაწერაზე გამოყენებულია ერთი ციფრი და ამიტომ ყველა 1-ნიშნა რიცხვის ჩაწერაზე ჩვენ სულ გამოვიყენებთ 9 ციფრი. გადავიდეთ 2-ნიშნა რიცხვებზე. პირველი 3-ნიშნა რიცხვი გვაქვს 100, ამიტომ მანამდე 99 ცალი რიცხვი არის ან 1-ნიშნა ან 2-ნიშნა. რადგან უკვე აღვნიშნეთ, რომ 1-ნიშნა გვაქვს 9, ესე იგი 99-დან დანარჩენი 90 ცალი გვაქვს 2-ნიშნა რიცხვი. ანუ 2-ნიშნა რიცხვი გვაქვს 90 ცალი. თითოეულ 2-ნიშნა რიცხვის ჩაწერაზე გამოყენებულია 2 ციფრი. შესაბამისად, ყველა 2-ნიშნა რიცხვის ჩაწერაზე ჩვენ გამოვიყენეთ 90 გავამრავლოთ 2-ზე 180 ციფრი. გადავდივართ 3-ნიშნა რიცხვებზე, იგივე მსჯელობის თანახმად, რაც მსჯელობა ჩავატარეთ 2-ნიშნა რიცხვებზე. 3-ნიშნა რიცხვების რაოდენობა არის 900 ცალი. თითოეული 3-ნიშნა რიცხვის ჩაწერაზე მონაწილეობს 3 ციფრი. ანუ ყველა 3-ნიშნა რიცხვის ჩაწერაში მონაწილეობა მიიღო 2700 ციფრი. ახლა გადავდივართ 4-ნიშნა რიცხვებზე. 4-ნიშნა რიცხვები ჩვენ არ აგვაქვს სრული რაოდენობა, გვაქვს მხოლოდ 4000-მდე და ვთქვათ ჩვენ კონკრეტულ შემთხვევაში რამდენი 4-ნიშნა რიცხვია გამოყენებული. ესე იგი, როგორც აღვნიშნეთ, 999-ის ჩათვლით გვაქვს 1-ნიშნა, 2-ნიშნა და 3-ნიშნა რიცხვები. ანუ დანარჩენი, რაც კი არის დაფაზე დაწერილი, ეს არის 4-ნიშნა რიცხვები. სულ გვიწერია 4000 რიცხვი, 4000 გამოვაკლოთ 999, ეს იქნება 3001. ანუ 4-ნიშნა რიცხვების რაოდენობა გვაქვს 3001 ცალი. თითოეული 4-ნიშნა რიცხვის ჩასაწერად გამოვიყენეთ 4 ციფრი. შესაბამისად, ყველა დაფაზე დაწერილი 4-ნიშნა რიცხვების ჩაწერისათვის გამოყენებულია 12004 ციფრი. ანუ 1-ნიშნა რიცხვების ჩასაწერად გამოვიყენეთ 9 ცალი ციფრი, 2-ნიშნა რიცხვების ჩასაწერად გამოვიყენეთ 180 ციფრი, 3-ნიშნა რიცხვების ჩასაწერად 2700 ციფრი და 4-ნიშნა რიცხვების ჩასაწერად 12004 ციფრი. მაშინ სულ რამდენი ციფრი გვაქვს გამოყენებული? ეს რომ გავიგოთ, შევკრიბოთ ყველა ეს რიცხვი და საბოლოოდ გვექნება ამ ორი რიცხვის ჯამი გვაქვს 189,
თუკი 199-ს და 2007-ს შევკრებთ, მივიღებთ 2899-ს და 2899-ს მივუმატოთ 12004. 9 და 4 გვექნება 3 1 დავიმახსოვრეთ. 9 8 4 1. Anu sul çven gamoviqenet 14893 tsifri. Am amotsanas sheguzlia davsat meore shekitvats, magalitat aseti. Risi toli ikneba 2022 tsifri. Uprosorat ra tsifri tseria 2022 adgils. Seni kadınlar erot, daha fazla gökser teori sami daha seçenle gotxiyatası, nu gotxiyatası lagat kama da garip ne basatıyor, da çünkü vezet oriyatas, odzda meore adgilze mutavsebul cipris. Zaten dedim, daş konu bir gamovit, ano tertinç narit çöpze, kay harcat çıkar cipri. Or nişnaze gayi harca 180 cifri da sam nişnari çöpze kahar juliaris zogadat amçanat erşi 2700 cifri. Magram radgan 2022 naklebiya 2700-se da 2700-amde kidev konda çuen 9 cali cifri da 180 cali cifri. Ეს იმას ნიშნავს, რომ 2022 ადგილზე იქნება სამნიშნარი ცხრი, რომელიმე სამნიშნარი ცხრი მონაწილე ერთ-ერთი ციფრი. Ეხლა პირველ რიგში შევკრიბოთ ერთნიშნა და ორნიშნარი ცხრებში დახარჯული ციფრები, ეს არის 189 2022-ს. Davaklot 189 და ვღებულობთ 3 8 1. Anu ერთნიშნა და ორნიშნა რიცხვების შემდეგ სულ გვაქვს 1823 ციფრი. Ეს 1823 ციფრი მონაწილეობს სამნიშნა რიცხვების ჩაწერაში. Ამიტომ ავდგეთ და 1823 გავყოთ 3-ზე. Ეს გვექნება 6 1 1. Რას ნიშნავს ეს? Ესე იგი 1823-მა ციფრმა სრულად ჩაგვიწერა 611 ცალი სამნიშნა რიცხვი. Ესე იგი, პირველი 99 ცალი რიცხვი ჩვენ გვაქვს ერთნიშნა და ორნიშნა, პლუს კიდევ ჩაიწერა 611 სამნიშნა რიცხვი, ანუ ბოლო რიცხვი, რომელიც იქნება ჩაწერილი 2022 ციფრით, სულ იქნება 611 99 0 1 7 7-დან 10. Anu bolo samnishna ritskhvi gvaqs chanatserši tuki sul gaikharja 2022 tsifri 7-dan 10 da shesabamisat 2022 adgilze gvaqs tsifri 0. Amit es amotsana dasrulda da gadavidet akhal amotsanas. Ახალ ამოცანას დავარქვათ გაფუჭებული მაღვიძარა. Და შემდეგნაირად ჩამოვაყალიბოთ. მაღვიძარამ 8 საათზე დარეკა 2-ჯერ. 3 წუთის შემდეგ, 8 საათიდან 3 წუთის შემდეგ დარეკა 3-ჯერ. ამის შემდეგ
აქედან 5 წუთის შემდეგ დარეკა ორჯერ. Შემდეგი 3 წუთის შემდეგ ისევ 3ჯერ, შემდეგი 5 წუთის შემდეგ ისევ 2ჯერ და ასე შემდეგ. Და კითხვა არის ასეთი, რომელი საათია ახლა თუ მაგვიძარამ 8 საათზე დარეკილის ჩათვლით, სულ დარეკა 100ჯერ. Მოდით სიმარტივისათვის ასეთი რაღაც გავაკეთოთ, 8 საათზე, ანუ 8 საათსა და 0 წუთზე მაგვიძარამ დარეკა 2ჯერ. Şimdi 3 წუთის აქ დავაწეროთ ეს 3 წუთის. Şimdi და აი აქაც დავაწეროთ 3 წუთი. მაგვიძარამ დარეკა 3ჯერ. Უკეთ რომ გავიაზროთ ამოცანა. აქედან 5 წუთის შემდეგ. Ანუ თავდაპირველიდან სულ იქნება 3 წუთი თავიდან გასული და შემდეგ 5 წუთი. Ანუ თავდაპირველიდან 8 წუთია გასული. Ამ მომენტში მაგვიძარამ დარეკა 2ჯერ. Და ასე შემდეგ ეს ციკლი ისევ მეორდება. Სულ გაისმა 100 ზარის სხვა. Პირველად დანარეკი 2 ამოვაგდოთ და მივიღებთ რომ 8 საათის შემდეგ 8 საათზე 2ჯერ დანარეკის ამოგდების შემდეგ, 8 საათის შემდეგ მაგვიძარამ სულ დარეკა 98ჯერ. Როგორც ხედავთ, ერთი ციკლის დროს მაგვიძარა სულ რეკავს ერთ შემთხვევაში 3ჯერ, მეორე შემთხვევაში 2ჯერ, ანუ სულ 5ჯერ რეკავს მაგვიძარა. შესაბამისად, 98 გავყოთ 5-ზე, მივიღებთ რომ ეს არის 19-ის ტოლი და ნაშთი გვაქვს 3. ანუ ამით რისი თქმა შეგვიძლია? ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 19 სრული ციკლი შესრულდა. 19 ცალი სრული ციკლი. და პლუს შემდეგ კიდევ 3 ცალი ზარის ხმა გაისმა. 19 ცალი სრული ციკლის შესრულებას დასჭირდებოდა, თუ ხედავთ აქ ციკლის ხანგრძლივობა არის 3 წუთი და 5 წუთი, ანუ 8 წუთი. 19 ცალი სრული ციკლის შესრულებას დასჭირდებოდა 19 ჯერ 8, ეს არის 152, ანუ გასული არის 8 საათის შემდეგ 152 წუთი და რადგან შემდეგ კიდევ გაისმა 3 ზარის ხმა, 3 ზარის ხმა გაისმებოდა 3 წუთის შემდეგ და საბოლოოდ ამას თუ მივუმატებთ 3 წუთს ხებულობთ 155 წუთს. ესე იგი რას ნიშნავს? 8 საათის შემდეგ გასული არის 155 წუთი. 155 წუთი გადავიყვანოთ საათებში, ნუ გამოყოთ საათები აქედან, 155 წუთი ეს უდრის 2 საათსა და 2 საათი არის 120 წუთი და შესაბამისად დაგვრჩება 35 წუთი. ანუ ამ წუთში, ანუ იმ მომენტში, როდესაც გაისმა 100 ზარის ხმა, 100 ზარის ხმა, დრო იყო 10 საათი და 35 წუთი. ამით ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი ამოიწურა. Თქვენ წინ გელოდებათ ნახევარფინალი, გისურვებთ ნახევარფინალისტებო ნახევარფინალში წარმატებებს. მომავალ შეხვედრამდე.